1940-იანი წლებიდან იწყება ფიქრი მეცნიერებათა აკადემიის შენობის შექმნაზე. და 1946 წელს ცხადდება კონკურსი ამ შენობის შესაქმნელად. ამ კონკურსში ძალიან ბევრმა იმ დროისთვის ცნობილმა არქიტექტორმა მიიღო მონაწილეობა და მათ შორის იყო გიორგი ლეჟავაც, რომელსაც სულ ახალი და ახლად ჰქონდა დამთავრებული მუშაობა ყოფილი პარლამენტის შენობაზე. და საინტერესო იყო ის, რომ ამ პროექტში თავიდანვე იყო ჩადებული ესეთი ცენტრალური მისასვლელი, საფეხმავლო მისასვლელი იმდროინდელი ჩელუსკინელების ხიდიდან დღევანდელი თამარ მეფის ხიდის მხრიდან. ამ პროექტმა პირველი პრემია მიიღო, მაგრამ იმ სახით არ განხორციელებულა, იმიტომ რომ 1955 წელს გამოდის დადგენილება საბჭოეთში, ესე ვთქვათ, ძალიან ცნობილი დადგენილება ზედმეტობებთან ბრძოლის შესახებ, რომელიც მთლიანად შეცვალა საბჭოთა არქიტექტურის კურსი. ხრუშოვის პერიოდში გადაწყდა, რომ დეკორები, დეკორატიული მოტივები, ძვირფასი ქვით მოპირკეთება აღარ იყო საჭირო, მთავარი იყო სწრაფად და იაფი მშენებლობა იმისათვის, რომ საცხოვრისით დაეკმაყოფილებინათ მოსახლეობა. აი ეს რადიკალური ცვლილება აისახა აკადემ ქალაქის პროექტზეც. და უკვე 60-იან წლებში მუშავდება აბსოლუტურად განსხვავებული პროექტი, განსხვავებული გენგეგმა. გარდა იმისა, რომ უნდა აშენებულიყო ამ პროექტის მიხედვით მეცნიერებათა აკადემიის შენობა თვითონ, ასევე ჩაფიქრებული იყო ეს ტერიტორია როგორც ერთგვარი სამეცნიერო კომპლექსი და გათვალისწინებული იყო ამ გენგეგმის მიხედვით 16-მდე შენობის მშენებლობა. საინტერესოა, ჩემთვის საინტერესო იყო ისიც, რომ აი ამ ახალ პროექტში, რომელსაც აბსოლუტურად ესთეტიური თვალსაზრისით განსხვავებული ფორმა და სახე ჰქონდა, შენარჩუნებული იყო ის მთავარი მოტივი, რომელიც აი იმ პირველ გამარჯვებულ კონკურსში გამარჯვებულ პროექტს ჰქონდა, გიორგი ლეჟავას პროექტს ჰქონდა, აი ეს ცენტრალური მისასვლელი, საფეხმავლო მისასვლელი ჩელუსკინელების და თამარ მეფის ხიდიდან. ძალიან უცნაური ბედი აქვს ამ პროექტს იმ თვალსაზრისით, რომ მხოლოდ 4 შენობა აშენდა ამ პროექტის მიხედვით. ეს იყო როგორც მაშინ ეძახდნენ, ფუნდამენტური ბიბლიოთეკა, ანუ სამეცნიერო ბიბლიოთეკა, გეოფიზიკის ინსტიტუტი, ხელნაწერთა ინსტიტუტი და მათემატიკის ინსტიტუტი.
სამეცნიერებათა აკადემიის ბიბლიოთეკა და სამეცნიერო ბიბლიოთეკა ერთ-ერთი იმ შენობათაგანი იყო, რომელიც ამ პროექტის მიხედვით განხორციელდა. შენობა მიმდინარეობდა 1979-70 წლებში. და პირველი შენობა იყო უშუალოდ ამ ფუნქციისთვის შექმნილი და აშენებული საქართველოში. და ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა. აქვს ძალიან საინტერესო გეგმარება. საცავები არის ძალიან საინტერესო, ძალიან მარტივი გეგმარება აქვს და ამავე დროს ძალიან ფუნქციონალური. მის მხატვრულ სახეს მთლიანად განსაზღვრავს ეს გუმბათი, რომლის ქვეშაც სახელთ გავართ. დღეს ამ შენობას აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც შეიძლება ერთი მხრივ პრობლემა თავისი პლუსიც კი ქონდეს. ანუ ის რომ ძალიან მოწყვეტილი არის ცენტრისგან და მისადგომად ძალიან რთულია. ერთი მხრივ ეს მკითხველებისთვის არის სირთულე, მეორე მხრივ ქმნის განსაკუთრებულ ატმოსფეროს იმ თვალსაზრისით, რომ აქ თითქმის არ არის ხმაური. და ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა ეს შენობა, იმიტომ რომ ძალიან მყუდრო და სასიამოვნო ატმოსფეროა აქ. ამას ერთი მხრივ როგორც თქვი, აი ეს მისი მდებარეობაც განსაზღვრავს, ეს სიმშვიდე და სიწყნარე, რომელიც ამ სივრცეში არის. მეორე მხრივ აი ძალიან ცხადი და მკაფიო გეგმარება და არქიტექტურა და მესამე არის ის ხალხი, რომელიც აქ მუშაობს. თუ ოდესმე ვინმეს აქ უმუშავია და ქონია ბედნიერება, ეს უდიდესი სიამოვნება არის. იმიტომ რომ ხალხი ყოველთვის მზად არის და თანამშრომლები ყოველთვის მზად არიან, რომ მოგეხმარონ და მოგიძებნონ ნებისმიერი წიგნი, რომელიც შენ გაინტერესებს. მისი არქიტექტორები იყვნენ გიორგი ლეჟავა და ლიბერმანი. გიორგი ლეჟავა მთლიანად პროექტს ხელმძღვანელობდა, ლიბერმანი უშუალოდ ამ შენობის არქიტექტორი არის. და ერთი ძალიან საინტერესო ისტორია მომიყვა ბატონმა ვახტანგ ცუხიშვილმა, რომელიც ასევე იყო ამ პროექტში ჩართული და ერთ-ერთი არქიტექტორი იყო. აი ეს გუმბათი, რომელიც აი ესეთი პრინციპში მშვენება არის ამ სივრცის და განსაზღვრავს მის არქიტექტურულ სახეს. ერთგვარად შეცდომის შედეგიც კი იყო. პროექტირების დროს ხაზვისას აი ეს აკუსტიკის პრინციპები, რომლის მიხედვითაც გუმბათი უნდა აიგოს, აი ეს პრინციპი იყო დარღვეული, როდესაც და არქიტექტორი წავიდა ემიგრაციაში ისრაელში. და დარჩენილი ნახაზების მიხედვით, როდესაც აშენდა შენობა, უკვე აღმოჩნდა, რომ აი ეს აკუსტიკის კანონები იყო დარღვეული. და არქიტექტორებს ძალიან დიდი შრომა მოუწიათ იმისთვის, რომ ეს პრობლემა რაღაცნაირად გამოესწორებინათ. Эксперименты, факты, истина в последней инстанции. Фактов вообще не бывает, а уж здесь и подавно. За всяким колыбом. Это чья-то идиотская выдумка. Неужели вы не чувствуете? А вам, конечно, до зарезу нужно знать, чья. А почему? Что толку от ваших знаний? Чья совесть от них заболит? Моя? У меня нет совести. У меня есть только нервы. Потому что тогда и счастья тоже не было. И не было бы надежды. Вот.
საინტერესოა ეს ადგილი იმითაც, რომ ბევრი ესეთი არქიტექტურული ფენისაგან შედგება. აქ შეიძლება ვნახოთ მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისის დროინდელი ყაზარმების ნაშთებიც. აქ არის უკვე 30-იანი წლების საბჭოთა არქიტექტურა, საბჭოთა არქიტექტურის პერიოდში აშენებული შენობები, აქ არის ბარაკული დასახლებები, უკვე 60-70-იან წლებში აშენებულია ეს აკადემქალაქის პროექტის ფარგლებში აშენებული ნაგებობები და ამ მხრივ ძალიან მრავალფეროვანია, მაგრამ ამავე დროს ძალიან ქაოტურიც არის. ამ ტერიტორიის განვითარება ძალიან სპონტანურად ხდებოდა, მიუხედავად იმისა, რომ არსებობდა გარკვეული გეგმები და ხედვა ამ ტერიტორიის განვითარების. დღევანდელი გადმოსახედიდან საკმაოდ რთული ჩანს და ძალიან დიდი ფიქრი არის იმისთვის საჭირო, როგორ შეიძლება ამ ადგილის გამოცოცხლება და ისეთ ჯანმრთელ ჯანსაღ საქალაქო სივრცეთ ქცევა, თუ შეიძლება ესე ითქვას. ის პროცესი, რომელიც ვახსენე აი ამ ძალიან ქაოტური პროცესი აი ამ ტერიტორიის განაშენიანების, ამას ერთვოდა უკვე 90-იანი წლების დაერთო განაშენიანება, როდესაც აბსოლუტურად სპონტანურად მაღალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსები აშენდა, ყოველგვარი რეგულაციის, ყოველგვარი რაიმე ხედვის გარეშე, ყოველგვარი გეგმის გარეშე, აბსოლუტურად არ არის გათვალისწინებული მიმოსვლისთვის საჭიროა ეს გზები, კომუნიკაციები, ინსოლაციის განათებულობის, განიავების აი ეს აუცილებელი პრინციპები. პრინციპში ეს პროცესი დღესაც გრძელდება, იმიტომ რომ მიდგომა ამ ადგილის მიმართ და მთლიანად ქალაქის მიმართ არის ძალიან წერტილოვანი. ანუ იყიდება კონკრეტული მიწის ნაკვეთი და იმ მიწის ნაკვეთზე ინვესტორს შეუძლია ააშენოს რაც უნდა.